მოგესალმებით ტელეკომპანია პეკატრის ეთერში საინფორმაციო გამოშვება ქაოს ექსპრესია თამარ გოგინავასთან ერთად. გამოშვებას დღის მთავარი ამბებით ვიწყებთ. თავდაცვის მინისტრის განცხადებით, კრწანისის სასწავლო ცენტრის დაცვის ხარისხი ძალიან მაღალია და საყარაულო წესი, რომელიც პრეზიდენტის ბრძანებულებით არის დამტკიცებული, გუშაგს შესაძლებლობას აძლევს. შესაბამის ვითარებაში მყისიერად იმოქმედოს. ამასთან დაკავშირებით განცხადება ლევან იზორიამ გააკეთა. ეს პერიმეტრი დაცულია და შესაბამისად საყარაულო წესი, რომელიც დადგენილია პრეზიდენტის ბრძანებულებით აძლევს გუშაგს შესაძლებლობას. აღნიშნულ ვითარებაში იმოქმედოს მყისიერად ობიექტის დაცვის ინტერესებიდან გამომდინარე და შესაბამისად სახელმწიფო ინტერესების დაცვიდან გამომდინარე. აღნიშნულ ობიექტზე ტარდება მუდმივ რეჟიმში წვრთნები ჩვენ საერთაშორისო პარტნიორებთან ერთად. ამიტომ ეს ორმაგი პასუხისმგებლობაა. საქართველოს ჯანდაცვის მინისტრის დავით სერგენკოს განცხადებით, მინისტრთა კაბინეტში ცვლილებები საპარლამენტო არჩევნების მეორე ტურის დასრულების შემდეგ განხორციელდება. სერგენკოს განცხადებით, მისთვის ამ ეტაპზე უცნობია, თუ რა ტიპის საკადრო ცვლილებები შეიძლება განხორციელდეს მთავრობის შემადგენლობაში. ცვლილებების წარდგენის პრეროგატივა პრემიერ-მინისტრს წეკუთნის. კითხვაზე დარჩება თუ არა პირადად ის მინისტრად, სერგენკომ განაცხადა, რომ არ აქვს მნიშვნელობა, თუ რა გვარია მინისტრი, მნიშვნელოვანია, თუ როგორ ვითარდება დარგი. მთავრობაში ცვლილებების წარდგენის პრეროგატივა პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის. მე კონსულტაციებში მონაწილეობა არ მიმიღია. ფიქრობ, რომ აქ პირველი სიტყვა და პირველი ნაბიჯები პრემიერ-მინისტრს ეკუთვნის. არჩევნების მეორე ტურის შემდეგ ის მოსახლეობას წარუდგენს მინისტრთა კაბინეტის ახალ შემადგენლობას. კონკრეტულად რა შეიცვლება, ამის შესახებ ვერაფერს გეტყვით, განაცხადა დავით სერგენკო. ცენტრალური საარჩევნო ადმინისტრაცია შედეგების შეჯამების წესისა და შემაჯამებელი ოქმის შედგენის პროცედურის შესახებ განცხადებას ავრცელებს. ცესკოში ინფორმაციას იმის შესახებ, რომ შემაჯამებელ ოქმს პარტიების წარმომადგენლებმა ხელი არ მოაწერეს, სიცრუეს უწოდებენ და განმარტავენ, რომ ოქმს ხელს მხოლოდ თავმჯდომარე და მდივანი აწერენ. საქართველოს ცენტრალური საარჩევნო კომისიის არჩევნების შედეგების შემაჯამებელი ოქმი დგება კანონიერ ძალაში შესული საულქო და საუბნო საარჩევნო კომისიების შესაბამისი შემაჯამებელი ოქმების საფუძველზე. ცესკოს ხდომაზე კენჭისყრის გარეშე კომისიის ყველა წევრის ხელმოწერა სავალდებულოა, მხოლოდ საუბნო და საოლქო საარჩევნო კომისიების მიერ შედგენილ შემაჯამებელ ოქმებზე. რაც შეეხება ცესკოს შემაჯამებელ ოქმს, მას საარჩევნო კოდექსის 76 მუხლის მესამე პუნქტის თანახმად ხელს აწერენ მხოლოდ ცესკოს თავმჯდომარე და მდივანი და არა ცესკოს სხვა წევრები. შესაბამისად გავრცელებული ინფორმაცია, რომ ცესკოს რომელიმე წევრმა შემაჯამებელ ოქმს ხელი არ მოაწერა, არ შეესაბამება სინამდვილეს, ვინაიდან ცესკოს სხვა წევრებს კომისიის თავმჯდომარის და მდივნის გარდა არ გააჩნიათ შემაჯამებელ ოქმზე ხელმოწერის უფლებამოსილება. საქართველოს საგარეო საქმეთა მინისტრი უშიშროების საბჭოს ახალმდივანზე საუბრობს. მისი განცხადებით, დავით რაქვიაშვილს იცნობს როგორც დიპლომატს და უსურვებს წარმატებას. მას ვიცნობ როგორც დიპლომატს, რომელიც ჩვენ სისტემაში მუშაობდა. მე მას ვუსურვებ წარმატებებს ამ საქმიანობაში. რა თქმა უნდა, ჩვენ გავაგრძელებთ უშიშროების ეროვნულ საბჭოს ფორმატში მუშაობას, ისე როგორც ეს ამ წლების განმავლობაში მიმდინარეობდა, განაცხადა ჟურნალისტებთან მიხეილ ჯანელიძე. შეგახსენებთ, რომ საქართველოს პრეზიდენტმა გიორგი მარგველაშვილმა გუშინ უშიშროების საბჭოს მდივნის თანამდებობაზე დავით რაქვიაშვილი წარადგინა. ახლა ჩვენს ეთერში რეკლამის დროა, დაგველოდეთ, მალე დაუბრუნდებით. კომპანია პეკატივი აცხადებს კონკურს სხვადასხვა გადაცემის წამყვანის პოზიციაზე, შერჩევა გასაუბრებით და შემოქმედებითი ტურის საფუძველზე. სავალდებულოა ტელეგენურობა, დახვეწილი სწორი მეტყველება, კატეგორიულად იგრძალება რბილი ლოს გამოყენება საუბრის დროს. დაგვიკავშირდით 592-777-311, 577-43-82 ან მობრძანდით ჩვენ მისამართზე. ქიზიყის ქუჩა, ნომერი 20, ეგრე წოდებულ პეპელასთან, კახეთის გზატკეცილზე. ტელეკომპანია პეკატივი აცხადებს კონკურს კორესპონდენტის ვაკანსიაზე, ოპერატორის და ტელემონტაჟის პოზიციაზე, ნიუსრუმისთვის. მიღება გასაუბრებით. დაგვიკავშირდით 592-777-311, 577-43-82 ან მობრძანდით ჩვენ მისამართზე. ქიზიყის ქუჩა, ნომერი 20, ეგრე წოდებულ პეპელასთან, კახეთის გზატკეცილზე. რეკლამის შემდეგ განვაგრძობთ გამოშვებას. ფრაქცია ქართული უცნების თავმჯდომარე გიავოლსკისა და თავისუფალი დემოკრატების ყოფილ წევრებს შორის დახურული შეხვედრა გაიმართა. გიავოლსკისთან კონსულტაციაზე ზურაბაბაშიძე, გია ცაგარეიშვილი და დავით ონოფრიშვილი იმყოფებოდნენ. მსგავსი ტიპის აუდიენცია ირაკლი ალასანიას ყოფილ თანაგუნდელებს გიავოლსკისთან გასულ კვირასაც ჰქონდათ. შეხვედრიდან გამოსული ზურაბაბაშიძე აცხადებს, რომ მართველ გუნდთან თანამშრომლობას გეგმავს. ხელისუფლებასთან ვითანამშრომლებ.
არ ვითანამშრომლობ ნაციონალურ მოძრაობასთან. მომავალი გვიჩვენებს ვისთან ვიქნები, ერთ რამეს ვიტყვი, ვიქნები სახელმწიფო სამსახურში. ასე ვიყავი სულ, ოპოზიციაში ყოფნას აღარ ვაპირებ, თუმცა დღეს რაიმე კონკრეტიკაზე საუბარი ზედმეტია, განაცხადა ზურა ბაბაშიძე. არსებული ინფორმაციით თავისუფალი დემოკრატების ყოფილმა წევრმა აღმასრულებელ ხელისუფლებაში შესაძლოა მაღალი თანამდებობები დაიკავონ, თუმცა აღნიშნულ ინფორმაციას მხარეები ჯერჯერობით არადასტურებენ. ბიძინა ივანიშვილის შეცდომა და ამ ქვეყნის კატასტროფა რა იყო? დაღლილზე დაღლილი თაობა გააღვიძა, ორჯერ დაღლილები მოიყვანა, დაბოღმილები. ამის შესახებ გიორგი ვაშაძემ განაცხადა. გიორგი ვაშაძის თქმით, მისი მიზანია პოლიტიკაში ახალი და სიცოცხლით სავსე თაობა მოიყვანოს. ხოლო დაღლილი თაობა პენსიაზე გაუშვას, დაღლილი თაობა უნდა წავიდეს ასასვენებლად, გაუშვათ დამსახურებულ პენსიაზე. ბიძინა ივანიშვილის შეცდომა და ამ ქვეყნის კატასტროფა სწორედ ეს იყო. დაღლილზე დაღლილი თაობა გააღვიძა, ორჯერ დაღლილები მოიყვანა, დაბოღმილები. ბოღმა, შური, გაუტანლობა უნდა დამთავრდეს ქვეყანაში. ვისაც ღამე არ ძინავს იმისთვის, რომ მეორე დღე გათენდეს და საქმე დაიწყოს. აი ზუსტად ეს ხალხია ყველაზე მნიშვნელოვანი და ამ ხალხს ვუხსნი გზას, განაცხადა გიორგი ვაშაძე. შეგახსენებთ, რომ გიორგი ვაშაძე ნაციონალური მოძრაობის რიგები დატოვა და ახალ პარტიას ქმნის. შინაგან საქმეთა სამინისტროს გურიის პოლიციის დეპარტამენტის თანამშრომლებმა ცხელკვალზე ჩატარებული ოპერატიული სამძებრო და საგამოძიებო ღონისძიებების შედეგად ჯგუფურად ჩადენილი ყაჩაღობის ბრალდებით სამი პირი დააკავეს. გამოძიებამ დაადგინა, რომ ცივი იარაღით შეიარაღებული ერთ-ერთი ბრალდებული ორ თანამძრახელთან ერთად ოზურგეთის რაიონის სოფელ ნატანებში მოქალაქის საცხოვრებელ სახლში შეიჭრა და იქ მყოფ მოხუც ქალბატონს სიცოცხლის მოსპობის მუქარით ნოკიას ფირმის მობილური ტელეფონი და ფული გასტაცა, რის შედეგადაც დასხველების შემთხვევის ადგილიდან მიიმალნენ. სამართალდამცველებმა ბრალდებულები მომხდარიდან რამოდენიმე საათში ოზურგეთის რაიონ სოფელ მერიაში ერთ-ერთი თავდამსხმელის სახლში დააკავეს. პოლიციამ გატაცებული მობილური ტელეფონი და ფული ნივთკიცება დამოიღო. სამივე დაკავებული ჩადენილ დანაშაულს აღიარებს. ახლა კი ჩვენს ეთერში ამინდის პროგნოზის დროა. გესალმებით, გაგაცნობთ 26 ოქტომბრის ამინდის პროგნოზს. ჩვენ ზღვისპირა ჩეგრუბლიანი ამინდი გველოდება. ბათუმში მოსალოდნელია წვიმა. დღისით 16 გრადუსი, ხოლო საღამოს 13 გრადუსი სიტყვა მოსალოდნელი. დაუბერავს სუსტი ქარი. ფოთში პლუს 16 გრადუსი დაფიქსირდება. იქნება კოკისპირული წვიმა. ღამით 12 გრადუსი სიტყვა. იხრალებს აღმოსავლეთის ქარი. ასევე სახუმში ცრუბლიანი ამინდი გველოდება. მოსალოდნელია ძლიერი წვიმა. დღისით პლუს 17 გრადუსია მოსალოდნელი, ხოლო ღამით 8 გრადუსი სიტყვა. გრადუსი დაფიქსირდება ახალციხეში. ღრუბლიანი ამინდი გველოდება. დაუბერავს აღმოსავლეთის ქარი. ამით კი ტემპერატურა 1 გრადუსამდე დაეცემა. მესტიაში ყველაზე დაბალი ტემპერატურა დაფიქსირდება. მოსალოდნელია წვიმა და თოვლი. დღისით ტემპერატურა 7 გრადუს მიაღწევს, ხოლო ღამით -7 გრადუსამდე დაეცემა. 11 გრადუსია მოსალოდნელი ამბროლაურში. ძლიერი წვიმა გველოდება. ღამით კი ტემპერატურა 2 გრადუსამდე დაეცემა. ცხინვალში 8 გრადუსი დაფიქსირდება. იქროლებს ძლიერი ქარი. საღამოს ტემპერატურა 1 გრადუსამდე დაეცემა. 8 გრადუსია ნავარაუდებით გორში. დაუბერავს აღმოსავლეთის ქარი. საღამოს კი ტემპერატურა 2 გრადუსამდე დაეცემა. რუსთავში მოსალოდნელია კოკისპირული წვიმა. დაუბერავს აღმოსავლეთის ქარი. დღისით ტემპერატურა 9 გრადუს მიაღწევს, ხოლო ღამით 5 გრადუსია ნავარაუდებით. თელავშიც კოკისპირულად იწვიმებს. დღისით 8 გრადუს ვარაუდობენ, ხოლო ღამით +1 გრადუსი იწვის. ძლიერი ქარი დაუბერავს. რაც შეეხება ჩვენს დედაქალაქს, დღისით +7 გრადუს ვარაუდობენ, საღამოს კი 3 გრადუსი იწვის. მოსალოდნელია ძლიერი წვიმა, დაუბერავს სამხრეთ აღმოსავლეთის ქარი. 26 ოქტომბრის ამინდის პროგნოზი, სტუდიაში თამარ ჩაჩუა იყო. გემშვიდობებით ძვირფასო მაყურებლებო, ნახვამდის. დღეისათვის სულ ეს იყო, მომავალში შეგაძლიათ.